მოკლედ გაგაცნობთ ჯანდაცვის სკოლაში მიმდინარე საბაკალავრო პროგრამებს. ჯანდაცვის ადმინისტრირების პროგრამა, რომელიც ამზადებს ჯანდაცვის მენეჯერებს, იგი შემუშავებულია ცენტრალური ფლორიდისა და სკრენტონის უნივერსიტეტებთან ერთად. ადაპტირებულია ქართულ რეალობასთან და აკმაყოფილებს თანამედროვე მოთხოვნებს. ჯანდაცვის მენეჯერი ჯანდაცვის პროფესიონალია, რომელიც ექიმთან, ექთანთან და სხვა პროფესიონალებთან ერთად ქმნის სამედიცინო მომსახურების პროცესს და წარმართავს მას. ქმნის სამედიცინო მომსახურების მიწოდების გარემოს, ხელს უწყობს ერთიანი ჯანდაცვის სისტემის ფუნქციონირებას. პროგრამა ოთხწლიანია. კურსდამთავრებულებს სწავლის გაგრძელება შეეძლებათ სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე. დასაქმების არეალი ფართოა, ცნობილია, რომ ჯანდაცვა ერთ-ერთი დიდი დამსაქმებელია. დღეს კვალიფიციური რესურსების ძლიერ დეფიციტს განიცდიან ჰოსპიტლები, ამბულატორიული მომსახურების, სამედიცინო დაწესებულებები, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სტრუქტურები და ორგანიზაციები, სადაზღვევო კომპანიები, აღმასრულებელი და საჯარო ინსტიტუციები. ჩვენი კურსდამთავრებულები, რომლებსაც ექნებათ სათანადო განათლება, წარმატებით დასაქმდებიან ჯანდაცვის როგორც კერძო, ასევე საჯარო სექტორებში. საექთნო საქმის საბაკალავრო განათლება საქართველოსთვის ახალია. ექთანი ბაკალავრის კვალიფიკაციის მქონე პროფესიონალები საქართველოს ჯანდაცვის სისტემაში დღეს ფაქტობრივად არ გვყავს. მაშინ, როდესაც მათი საჭიროება 18-დან 20,000-მდეა. ქვეყანა უმაღლესი კვალიფიკაციის ექთნების ღრმა დეფიციტს განიცდის. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის შეფასებით, ჯანდაცვის სისტემაში ექიმებისა და ექთნების თანაფარდობა 1:3-თან, 1:4-თან მაინც უნდა იყოს, რომ შედგეს ნორმალური სამედიცინო მომსახურეობა. საქართველოში ეს თანაფარდობა კი ძალიან დაბალია, 1:0.9-თან. ჩვენ ვთავაზობთ საექთნო საქმის საბაკალავრო პროგრამას, რომელიც შემუშავებულია მსოფლიო ბანკის პროექტის საფუძველზე და საერთაშორისო ექსპერტების ჩართვით. პროგრამას აქვს პრაქტიკული და ლაბორატორიული კომპონენტები. სწავლა მიმდინარეობს ოთხი წელიწადი, კურსდამთავრებულებს ექნებათ საშუალება გააგრძელონ სწავლა მაგისტრატურასა და დოქტორანტურაში. ჯანდაცვის სკოლაში მოღვაწეობს საუკეთესო აკადემიური პერსონალი, რომელსაც შესაბამისი მომზადება გავლილი აქვს საერთაშორისო პროგრამებით საზღვარგარეთ. ასევე გვაქვს საუკეთესო ლაბორატორიული ტექნიკური ბაზა და პროგრამის თვითონ მიმდინარეობის პროცესში ჩართულები არიან უცხოელი სპეციალისტები. მობრძანდით და მიიღეთ თანამედროვე განათლება, თქვენი და ჩვენი დაუღალავი შრომა გარანტია იქნება თქვენი წარმატებული დასაქმებისა და შემდგომი კარიერული წინსვლის. გისურვებთ წარმატებებს.